აი ხა ჩართულ. მოგესალმებით კალბატონებო და ბატონებო. იყოს რა ბარერა. იყოს. იყოს ჩართე რა მუსიკა რა. გაუთიშო მონეტიზაციას. არ ჩაურთო ვაფშე და ეგ იქნება. როგორ ახართ? დღეს ვარ ფურულ მაფიაში, სამსახურში ვარ მოსული. დღეს რა რიცხვია? დღეს კი არა, ხვალ რა რიცხვია? ხვალ არის 4. დღეს საღამოს, კი არა და დღეს ღამე ვათენებთ მერაბას ჭუბის გამო. და შეგიძლიათ რომ აქ მოგბრძანდეთ მირიამ მეფეზე 31 ნომერში და აი აქ რო ტელევიზორია თუ ჩანს არ ვიცი. აგე. მაგ ტელევიზორში უნდა ვუყუროთ როგორ გაძუყნიან კორის ანჰაგენს და როგორც იმაზე ვნახეთ, რა ქვია იმას. რა ქვია გოგო იმას. პრეს კონფერენციაზე რომ ვნახეთ, მერაბა ეუბნებოდა რომ OnlyFans-ის შენი სურათი ვნახეო, სადაცო პატარა ყველები გიჩანდაო და ის ეუბნება მე კორის ანჰაგენი ეუბნება რომ ხო შედარებითო პატარაო რა და მე მერაბი ეუბნება I have Georgian balls რა და თავისი სასამთროების სახეზე უნდა დაალაგოს ჩემი პირადი მოსაზრებით რა არის მართლა იგუთხარ გულშულო მოგარი კაცი მე რა გინდა მართლა იგუთხო გამჯერა რო დავიგინე უკვე ქართული ყვერებია ქართული ყვერები ბევრ რამეს თulis რა მასყავს შორის ხო და ძალიან კაი არის აი აქ უნდა ვიყოთ აი აქ ძალიან დიდი ფართი არის საყურებლად მეზარება ახლა შეტრიალება კამერის და მერაბას ჭუბს აქ უყურებთ პახუდუ მაფია უნდა ვითამაშოთ 3 საათამდე მინიმუმ მაგრამ ჩემი მათემატიკით 6-მდეც ითამაშებს ხალხი იმიტომ რომ ცოტა გვიან იქნება ბრძოლა წესით და რავი სულ ესე ვიკრიბებით ხოლმე ჩერი იქნება აქ უეჭველი ეს ვინც ვიცი ჩერის მოვიყვან დიმა იქნება ნებიერიძე კიდე ვინ იქნება აქ კოშკა იქნება, ლენკა სახშტავა. გუშინ ეგრე მითხრა, ყოველ შემთხვევაში მე სახშტავა. და რავი. ხო, ნახოთ. შუგა იქნება, თვითონ შუგა იქნება. ღმერთო. ანუ ეს თეო არ იქნება, უეჭველი რაც ვიცით. სასალამათიო და. კაროჩე. ხო და ეხა, რა ვიცი. რავი, რაზე უნდა მელაპარაკა? რავი, მე რა კორის ანჰაგენს წესით გამომდელებ, წესით. ყველა მათემატიკით უნდა ცემოს რა და პახოდუ ჭუბის დროს ვიდეოს არ გადავიღებ ჩვენი ემოციებისას რა მთლიანად რა და მე მიკროფონიც მექნება და თან ვილაპარაკებ და ყველაფერი კარგად გვექნება დაალაგებული ჯიტვით. დღეს ვსვამ კიტრის ლიმონადს. კი არა და რა ქვია? კოქტეილი. რა ქვია სახელი არა? ჯინი ბრიზი არ ვიცი. ზღვის ბრიზი ვიცი მე ძმაო და ზღვის ბრიზის არაფერი არა აქ ამას. ალბათ. იმედია. ხო, კიტრი აქ. ძალიან თესლი არის. პროსვამ ეს კიტრის პატარა ნაციცუკები კბილებში გერჭობა რა და გახრეტილი კბილები თუ გაქვთ და დედა თუ აღარ აქვს თქვენ კბილებს. როგორც ჩემსაც. მაშინ არ გისჩევთ. გისჩევთ რომ რაღაც სხვა დალიოთ მაგრამ. მე მაგრამ ისწორდება რა ეხა კბილებში რო ის შემდის. ძალიან ცუდა ჭრეს კბილებში რო ის შემდის ვაფშე არ მისწორდება მაგრამ ანუ კბილებში რო კიტრის რაღაცები მეჩნდება ეგ ასწორებს რაღაცა მე გამოძრობას რო ჩაიჩო ხო იცი ცალკე გასართობები ქართველი ადამიანი რო ხარ ეხა რაღაც გასართობები შენ თუ არ მონახე ისე ვერ გაერთობი ამ ქვეყანაში და კბილი რო გახრეტილი გაქვს უკვე რაღაცა ლავირების საშუალებას გაძლევს რომ აი კბილიდან რაღაცა გამოაგდო და აი ესე რო გაქვს ესა ხო ეს ცხონებული ბიძა ჩემი კი არა ბიძა ჩემი ცოცხალია ღმერთმა კარგად დააცხოვოს მთელი ცხოვრება მაგრამ ზოგადად ეგრე უნდა ითქვას რა ბიძაზე რომ რაღაც ამბავი მოგაქვს ცხონებული ბიძა ჩემი თუნდაც ხო და აი ცხონებული ბიძა ჩემი შევოდა ხოლმე ეგრე შვებოდა რა ეხა შვება რა როგორც გითხარით მე რა დვალიშვილიდან კიტრამდე როგორ მივედით არ ვიცი მაგრამ აი მაგარი ისა გვაქვს რა ჯდება ესა რა ღირს შენ რო გაყიდო აქ არა ეღირება დაახლოებით 20-22 ლარი ჩვენ რამდენში გავყიდით 16 აი ნახეთ ჩვენ ანუ უყურეთ ზოგადად ეს ქალბატონი არის ბარმენი ამას თავის ცალკე არხი აქვს TikTok-ზე არიან ეს და ამისი ძმა რა შეგანო ამანა ხო განა ხო გამოგაჩინო აი ეს არის აი ეს ქალბატონი არის და კაი ძალიან დიდი screen time-ი გაქვს ხო და აი ეს ამას თავისი არხი აქვს TikTok-ზე რაღაც დებილობებს დებენ ხოლმე და იქ მე ამისმა ძმამ ჩემზე თქვა რომ არაფერი არ გამწყდომია ჩემზე თქვა რომ კაროჩეო თემსიკაო ჯობიაო ბიჯო ელოშას და დონდელო იმენა აი ისა თემკას რატო ეძახით არ ვეძახ შემეშალა მე რა ეგ არაფერი შეშლას პატიო შეცდომები მოსულა რა მე თიბის მომხმარებელია და მანდ მოსულა
რაღაცას ვილაპარაკობ და დამოვიწყდა რაღაცას ვილაპარაკობ. შენ რაზე გამოგაჩინე? ხო, ეს ქალბატონი არის ბარმენი, 17 წლიანი სტაჟი აქვს, ბარმენობის თვითონ არის 22-ის ჯერ. ხო? 20-ის ყოფილა. კაი, მაშინ 15 წლიანი, იმიტომ რომ ეხლა 3 წლის ასაკში ვერ გააკეთებდა ვერაფერს. არ ლოგიკური არის და არ ლოგიკურ რაღაცებს არ ვიძახით ჩვენ ამა. ვინ არის უნდა შეზღუდული? 5 წლის ადამიანი თუ 3 წლის ადამიანი? აი ისე სანამ 6 წლის გახდებით, მაგამდე ადამიანები უნდა შეზღუდულები ვართ, აბა რა შემეყლებათ. ტრაქს ვერ ვიწმინდავთ, ჩვენ გემოზე ბოზიშვილი ვიყო და მაგაზე ხო და ანუ უნდა შეზღუდული ვარ, ანუ რა უნარებით უნდა გამაჩნდეს, ეგ არ მაქვს და შეზღუდული მაქვს, ხო? ჩემი უნარები ლიმიტია რაღაც. ანუ რა გამოდის, რომ უნდა შეზღუდული პატარას ნიშნავს, ხო? არასრულად განვითარებული, ხო? ანუ ხო, უნდა შეზღუდული ბავშვია. რა იცი რომ ბავშვი განვითარდება, მე ბავშვები ვიცი, რეები არ განვითარებიათ. 40 წლისები რომ დედიკოებს დაყავთ იმაზე ვუზით. ექიმთან ძმაო. ეს მე დამაბულინგეს, იმიტომ რომ ტრუსიკები მეზარება ბიჭო მე თვითონ ყიდვა და ეხლა თუ ვიღაც ბაზარში მოხდება იყიდონ რა. რა პრობლემაა? ხო რა, მაიცა ერთი რა ტრუსიკებზე მიმედით. ეს არის კაი, მე ზოგადად არ ვსვამ. ხო იცით? მაგ ამას წინ შევიკრიბეთ მე და ჩემი ახალშეზენი ძმაკაცები და ეგ მოგიყევით ეგ ამბავი, მაგრამ მაინც გეტყვით კიდე რომ 800 გრამი ჭაჭა მქონდა დალეული იმ დღეს რა, არ დამილევია ბევრი არაფერი და მე არ მიყვარს რა ზოგადად დალევა და აი ესეთ რაღაცები ასწორებს რა კოქტეილები. და კოქტეილები რომ ისწორდება, ეხლა მე მგონია რომ ხო რა და რაღაცა კაცობას კარგავ რა, ეგეთ შეგრძნება მაქვს და რა ვიცი ძმაო. ლენკა, შენს ადგილას მე მაკრაფეინები ულებდი. კაცი რო კოქტეილს სვამს, რა შენ შეყარებული ვახა. არა, კოქტეილი კაც არ უხდება კოქტეილი. ნეგრონი, რასისტი ხარ ძმა? თუ რა ნეგრო? აი ნეგრონი მაგალითად. ანუ ნეგრონი არის ზანგები ნართანიანი მრავლობითი. ნეგრონი. ნართანიანი მრავლობითი სად გაიხსნა? მე გენიოსი ვარ, ნართანიანი მრავლობითი სად გაიხსნა? კეთი როგორ ახარ, კეთი? აქ არიან დამატებითი არსებები არიან, რომლებიც არ გამოდიან კომუნიკაციაზე. მაგალითად კეთი რა. ესე არის ჩვენი თანამშრომელი, დღეს მაფიისთვის იკრიბებიან, ავისი მთელი სამეგობრო და 5 საათიდან აქ არის. და 11 ნახევარზე აქვს პირველი თამაში, 9-ზე. ო, 4-დან. განამემინდო და რომ ყოფილიყავი, ასე მომიწიო. შენ ხო არ მუშაობ დღეს, რა თქვია მოგიწია? ვერა მოვჭრე, მე არაფერს არ ვჭრე. იმიტომ სხვაგან დაიწყო. მე მკიდი, ეხლა რომ გამოხვიდე, მე რომ შემაგინო დავტოვებ. მართლა დავტოვებ. ვიცი კი არ ვზა. ხო, საათ ვიყავი, აღარ მაქვს. ხო, კაროჩე, ხვალა მოდით, ხვალა კი არა, დღეს აღამე მოდით აქა, მე რა პირში მიცეს 2 სანაგენს. და კიტრის ლიმონადები დალიეთ რა, 3-16 ლარში ვყიდით, თორე მე ეს ლარი ისე უფასურდება ძმა, შეიძლება ხვალზე გრო მოხვიდე, უკვე გაძურებული დაგხვდეს. ხო. ეხლა მეტი არ ვიცი, ეხლა რაზე გელაპარაკოთ კიდე, და ამიტომ ცოტა ხანში გავჩუმდები და წავალ ვაფშე რა. კიდე მინდა რაღაცა ვიდეოს გადაღება და რა ის გადაღება მინდა ეგ არის. მოდი ქალაქობანა გადავიღოთ. ქალაქობანაში მე შემეჯიბრეთ. აი სამი კაცი ხო ხარ? წამონამკლეობა გადავიღოთო, ესეთი ვარიანტი შემოიტანა კეთი მარნდა. კიტრის ლიმონადი ყოფილა, ლიმონადი კი არა, კიტრის კოქტეილი არის თესლობაც, ხო? კიტრი არ უნდა იყოს. ავჭე. წარმოიდგინეთ, რომ სალათის წვენია პამიდურის გარეშე. და ძალიან თესლი არის, აი მართლა ძალიან თესლი. ეს გენიალურია რა, აქაურობა, ყველაფერი არის გენიალური. რა, ჯერ ადრე არის ახლა რომელი საათი არის, არ ვიცი. არა, ახლა მალე მაფიები მოვლენ და იმას იზავენ რა, დავიწყებთ მე მაფიების თამაშს და 3 მეცალა ბარე მეორე ვიდეოც გადავიღე. კაცი აკლიეთ კი. 2 მე მგონი. მე დავიწყებ. ლენკა იყო ეს ბარმენად მე მგონი რაც ხო და დაიმახსოვრთ კიტრის ლიმონადს არავინ არსად არ გაყიდის 16 ლარად არ წაგაყვანინებ შენ რატო არ ვიცი ხო არ ვიცი შენ წაყვანო მე არ წაგაყვანინებ წავკიში უკვე წავკისი მაფია
კარგი, კომპიუტერი მინდა ერთი კვირა და მე მექნება სერიალის სცენარი. ანუ არ გადავხდია? დაუძახო? არ გადავხდია? მეორე. კაი, მე წავედი, კარგად იყავით. აქ რაღაცა ისეთი არის რა, საქმისთან დაკავშირებული რაღაცებია და მე არ მინდა. ჰეი! ძალიან დიდი ბოდიში ჩემო საყვარელო ხალხო. არხი დაალაიქეთ, ვიდეო გამოიწერეთ და დათვები მოვკვნათ მე როგეცლება.